ქვეყან არაერი ქვეყან არა ხალხი ზოგჯერ ასეც ხდება ის ამბობს იმას რასაც ფიქრობს ჩვენი თემა ზააკაშვილის დამოკიდებულებაა ქართველი ხალხის მიმართ რომელიც მისმა ბიძამ თემურ ალასანიამ უფრო ადრე უკვე გაგვიზიარა არა ეს არის ავანტყოფიერია რა ეს არის ამათ თანამართ თავზე და სანამ დედას არ მო ვერ იგებენ ვერაფერს ეგრე იყო ხალხი ცხოვრობდა ხო ეხლა დაიხეთ მაგათი დედამ ქართველების ცხადია რომ სააკაშვილს ქართველი ხალხი პირადი მიზნებისკენ მიმავალი გზის საფეხურად მიაჩნია და ამის დასტური მისსავე ქმედებებშია ფსიქიატრია კერძოდ კი პიროვნული აშლილობის დარგი სწორედ ეს სფერო დაგვეხმარება დღეს რათა გავაანალიზოთ როგორ მოქმედებს არაადეკვატური ოპოზიციის არაადეკვატური ლიდერის სააკაშვილი ბოლო დროს არაერთხელ დადასტურებულა მისი როგორც პოლიტიკოსის განხილვა ძალიან გართულდა აქედან გამომდინარე სანამ კონკრეტულ кейს განვიხილავთ წინ ფსიქიატრიულ თუ ფსიქოლოგიურ განმარტებას დავურთავთ განწყობის თეორია განწყობა არის სუბიექტის მდგომარეობა, როდესაც მას გაცნობიერებული აქვს კონკრეტული ქმედება. ხო და მიხეილ სააკაშვილი მის მარჯვენა ხელთან ერთად მოემზადა კონკრეტული ქცევის შესასრულებლად და ქცევა მათ არ დააყოვნა. ფაქტ საუბარია იმაზე, რომ ჯერეთი ყველა მისის რომ ივანიშვილი აფინანსებდა ტრამპს, აფინანსებდა მისი სიძის მეშვეობით, კუშნერის მეშვეობით, ამაზე აუცილებლად იქნება გამოძიება ახლა ამერიკაში. ეს რომ სრული სიგიჟეა, ყველა ხვდება. ბიძინა ივანიშვილის მიერ ტრამპის დაფინანსება ყველაზე ცუდად მოფიქრებული ზღაპარია და ამის მტკიცება რომ დავიწყოთ, იგივეა ადამიანზე ვამტკიცოთ, რომ აქლემი არაა. მაგრამ როდესაც სააკაშვილი და გვარამია ტრამპის პრორუსობაზე საუბრობენ, აქ ვიწყებთ ფსიქიატრიულ პრაქტიკას. ჯერ კიდევ 4 წლის წინ ტრამპი მათთვის არათუ რუსული პროექტი, პარტნიორი და განვითარების სინონიმი იყო, მაგრამ დღეს პირიქით, ალბათ იმიტომ რომ მათ დესტრუქციას ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და ტრამპის ადმინისტრაციამ მხარი არ დაუჭირა. პოლიტიკურ მეძაობასთან ერთად ფსიქიატრია ამბობს, რომ აქ საქმე გვაქვს დისოციაციური იდენტურობის აშლილობასთან. ეს არის მდგომარეობა, რომლის დროსაც ადამიანში წარმოდგენილია ორი ან მეტი პიროვნება, რომლებიც ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავდება. ამერიკის პრეზიდენტი 4 წლის განმავლობაში ვინც მართავდა ამერიკას იყო რუსული პროექტი. ის რომ რუსეთი დაინტერესებული იყო ტრამპის გამარჯვებაში, ეს არანაირი ეჭვი. ძალიან ცდება ის ხალხი, ვისაც ტრამპის მართა ვერაფასებს სათანადოდ. მიხეილ სააკაშვილი პოლიტიკურად აღარაფერს ნიშნავს, ხოლო ფსიქოლოგიური თვალსაზრისით კვლევებისთვის მართლაც უნიკალური ეგზემპლარია. თუ სხვა ადამიანები მსგავს ფსიქოლოგიურ პრობლემებს ვერ აკონტროლებენ, სააკაშვილი ურთიერთ საწინააღმდეგოდ განზრახ მოქმედებს და ის მზადაა პოლიტიკური დივიდენდების მისაღებად ყველანაირ ფსკერს ჩაწვდეს და იმდენად აბსურდში გადავარდეს, რომ მარგინალად იქცეს. ხო და როცა მის საქმეს ჭირდება, ხან მეგრელია, ხანაც გორელი, ხანაც აფხაზი და თქვენ წარმოიდგინეთ ამ ყველაფრის შემდეგ, თუ დასჭირდა, უკრაინელიც ხდება. საბოლოო ჯამში კი ის ამ ქცევით მეგრელსაც ატყუებს, გორელსაც, აფხაზსაც და უკრაინელსაც. მეგრელები, გავაკვირებთ საქართველოს? რა თქმა უნდა, ჩვენ სააკაშვილები გორიდან ვარ. თქვენი ციტო ჩემი ოჯახის ნაწილი წარმოშობით არის აფხაზეთიდან. Про какой Грузию мне рассказывать? Я украинский политик. Запомните это. Ეს ტრაგიკომედია. ამ ისტორიის კომიკური ნაწილი ისაა, რომ სააკაშვილს თავად შეერა ყველა იმ სისულელის, რასაც ხადაგებს. ტრაგიკული კი ის, რომ მას ხალხი უბრალოდ სულელი ჰგონია. გონია, რომ ჩვენ დავიჯერებთ ივანიშვილის მიერ მილიარდელი ტრამპის დაფინანსების უნიჭოდ მოფიქრებულ ისტორიას. გონია, ვერ გავაანალიზებთ მის ქცევას. კერძო ტრამპი როცა სჭირდებოდა, მისი მეგობარი იყო, მაგრამ როდესაც მისმა ადმინისტრაციამ არჩევნები აღიარა და ქართული ოცნება საიმედო პარტნიორად მოიხსენია, ამერიკის პრეზიდენტი უეცრად რუსეთის აგენტად აქცია. სააკაშვილს გონია, ვერ ხვდებით, რაოდენ უსურია, როდესაც შამოსვლაზე გვესაუბრება და შემდეგ მისსავე მხარდაჭერებს ტუქსავს. თქვენ თვითონ ჩადით საქართველოში, მე რას მელოდებით? მე რუნდები. თუ ყველა ერთად გადაწყვეტ, არსებობენ რეისები, მაგ ლეგალურ უფლებას დაბრუნებს, ავიღებ ბილეთს, მოვიწვე ვისაც უნდა ჩემთან წამოსვლა, მაგრამ მე ვერ თქვენ გადაწყვეტილებებს. რა ქვია, უშენოდ არაფერს მიაღწევენ, ჩადი შენ საქართველოს, ვიღაცა მწელს როზაჩკა კაკალაში უცხოთ. ქალბატონ როზაჩკა, თქვენ ჩვენ ჩახვიდეთ ხვალ ბილეთ. ადვილია ჩეების მოცემა, ხო? ნარცისული პიროვნული აშლილობა. სააკაშვილისთვის ხალხი პირადი ინტერესების დასაკმაყოფილებელი სათამაშოა. ნარცისული პიროვნული აშლილობა კი ხასიათდება საკუთარი თავის მნიშვნელობის განცდით, გრანდიოზულობით. ახასიათებს საკუთარი თავის წარმატებულობის მუდმივი ფანტაზია. ინდივიდებს ჯერათ, რომ ისინი არიან განსაკუთრებულნი, გარშემო მყოფებისგან კი მოითხოვენ მეტის მეტ განდიდებას. რატომ ძიხართ მან? მოდით და ჩამოთ. განძრეთ ხელ და ჩამოთ. ადამიანი ხშობოდაო და მოიცეთეს. არა, თუ გვინდათ რომ უბრალოდ ციცოცხლე გარდავწიოთ, არა, გავიმარჯვეთ. განძრეთ ხელი.
Rato ar chamodihar, kho arapirebs, ras gishit khels, kho ramdeni khan arapirebs, ras gishit khels. Moindo meti da qolaperi mogetseba. Ukatsravat da. Sad patizhebs ustad. Moindo mot da mogetseba. Saakashvili ara adekvaturi opozitsiis krepsiti sakhia, romelits sakutar shissa da tsaromateblobas sazugadoebas abralebs. Rotsa khalkhi sjirdeba, mat dakhmarebas tkhos. Aktsiaze gamodito. Da salam ijdebit sakhshi da klaviaturaze pechmat. Manamde araperi ar mokhteba. Ჩვენ აუცილებლად გვჭირდება ხალხი ხვალ. თეორი თქვენ გამიც მიყურებს ვიც ხვალ გავა ქუჩაში და ეს ის იქნება ლიდერი. აციეთ ერთი ადგილი გამოდით ქუჩაში, რადგანაც ლიდერი ცხრები ხართ. მაგრამ როდესაც ტრადიციულად გაწმილდება, დამნაშავეებს და წარუმატებლობის ფორმულას საზოგადოებაში ეძებს. ისიც და რადიკალური ოპოზიციაც. აქ კი მცირეხნით შევაჩერებთ თქვენს ყურადღებას. ადამიანები, რომლებსაც არაფერი გაუკეთებიათ და არც რაიმე ღირებული შეუქმნიათ. ადამიანები, რომლებიც არაადეკვატური და მიკერძოებული დასკვნებით გახდნენ ცნობილები. ადამიანები, რომლებიც პოლიტიკის ბიზნესმენებად ახსოვს საზოგადოებას და ადამიანები, რომლებიც უბრალოდ ერის სირცხვილია და დანაშაულის გამო ქვეყნიდან გაიქცნენ, საკუთარ მარცხს ქართველ ხალხს აბრალებენ და მათზე ისეთი ღვარძლით საუბრობენ, როგორც ვინმე ხათუნა ლაგაზიძე, რომელიც დღეს ნაციონალების მორიგი მორიგე პიარია. ქართველი თუ ქართული ოცნების ამომრჩეველს მინდა მივმართო. ბოდიში მომითხოვია წინასწარ, მაგრამ რას გევხართ ხალხო? მათ დაკარგეს ზღვარი აზრის გამოთქმასა და შეურაცხყოფას შორის და ამ სამარცხვინო რუპორტა ალიანსს ამშვენებს საკუთარ პოლიტიკურ ორიენტაციაში ჩამოუყალიბებელი ნინო ბურჯანაძეც, რომელიც ფაქტობრივად სოფლად მაცხოვრებელ ყველა მოსახლეს შეურაცხყოფს, მაგრამ არა იმიტომ, რომ ამით რამეს გამორჩება, თუნდაც პოლიტიკურად, არა, ის უბრალოდ ასეთია. თქვენ ნორმალური ფსიქიკის ადამიანი გონიათ? ადამიანი, რომელიც თავისინებით თუ რამე არ უჭირს, 15 წელი ოჯახს ჭორბილაში აცხოვრებს, 5 მილიარდი რომ აქვს? ისეთ ცნობისთვის ჭორბილა ჯერ კიდევ მე-12 საუკუნეში არსებობდა, რასაც იმ ეპოქაში გამოცემული სიგელი ადასტურებს, რომელზეც თვით თამარ მეფის ხელმოწერაა. ასე რომ არც ჭორბილა და არც საქართველოს სხვა სოფლები და იქ მაცხოვრებელი ხალხი ნინო ბურჯანაძის ხელწამოსაკრავი ნამდვილად არ არის. თუმცა ეს სულ სხვა ისტორია და ახლა ჩვენ ფსიქიატრიულ ეგზემპლარს სააკაშვილს დავუბრუნდებით. კერძოდ მის ლატენტურ ბიოტერორიზმს, როდესაც ბათუმში თან ხალხი შეკრიბა და თან სიტყვით გამოსვლისას უთხრა. ჩვენ გვემუქრება გამძიმე დავადება, რომელიც აბსოლუტურად ხელოვნურად გაავრცელეს. ვახსენეთ, რომ სააკაშვილისთვის ხალხი საკუთარი პოლიტიკის ვნებების დასაკმაყოფილებელი სათამაშოა. ხოდა მის მოთხოვნილებებს, როდესაც აქციები კიდევ უფრო დიდი დოზით დასჭირდა, COVID-19 ჩვეულებრივ გრიპზე უფრო მარტივ დაავადებად გამოაცხადა. მეცნო გადავიტანე ეს ვირუსი რამდენიმე კვირისში. შემთთვის ეს იყო როგორც სუბუ გრიპზე უფრო სუბუკარ გადავიტანეთ, რომ არაფერი არ უნდა გვეშინოდეს ქვეყნისა და მასთა მომოკვდით. ერთი არასჯერა მიშას და მეორე რასჯერა ხალხს, რომელსაც ის ძალიან დაშორდა. პოლიტიკის მნიშვნელობის საუკეთესო საზომი საზოგადოების განწყობაა. საზოგადოების განწყობის მიხედვით კი სააკაშვილი გაბანკნოტებული კომიკური ფიგურაა და განდიდების მანიით შეპყრობილი ადამიანისთვის ეს ძალიან რთული ვერდიქტია. ხოდა დგას მიშა და გვიმტკიცებს, რომ გიჟი არ არის. იცი რა, თქვენ შეგიძლიათ იმიჯი რომ მე გიჟი ვიყავ. არასდროს არ ყოფილა არც გიჟი, არც გაუწონასწორებელი. მართლა არცია თუ ვაჩვენოთ რომ ეს არანაობა. მართლა არის ჩასაკეთი ციხეში. როდესაც ხალხს უარყოფ მისგანვე უარყოფილი დარჩები. ხოდა სააკაშვილის მდგომარეობა დღეს, როგორც ამბობენ, სასაცილოა, სატირალი რომ არ იყოს. საზოგადოება რეალობას ხედავს და ამჩნევს. ხოდა მიშას და მის ამფსონებს იზღადარჩენიათ დასხნენ და საკუთარი პოლიტიკურ-სოციალური მომავალი იგლოვონ, რადგან მათი ადგილი მათ მიერვე მოძულებულ სოციუმში რთულად თუ გამოინახება.